2014 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე აბიტურიენტებს სიახლეები ელოდებათ განათლების სამინისტრომ ცოტა ხნის წინ ახალი ინიციატივების პრეზენტაცია გამართა. რა არის ეს სიახლეები, ამას ეკო მაღრაძე გვეტყვის. ეკო გისმენთ. გამოცდების ეროვნული ცენტრი 2014 წელს აბიტურიენტებს ორ სიახლეს თავაზობს. პირველი მათ საშუალება ექნებათ, რომ მეოთხე არჩევით საგნად ჩააბარონ სახვითი და გამოყენებითი ხელოვნება, როგორც ცნობილია, სკოლებში პირველიდან მე-9 კლასის ჩათვლით ეს საგნები ისწავლება როგორც სავალდებულო საგნებად, ხოლო დამამთავრებულ კლასებში მათი სწავლა ხდება სურვილის მიხედვით. ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით ეს საგანი არის სავალდებულო და ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს რიგი მიმართულებები, რომელთათვისაც გაცილებით უფრო რელევანტურია ხელოვნების გამოცდის არჩევა, ვიდრე დაუშვათ თუნდაც ისტორიის იქნება თუ გეოგრაფიის. ასე რომ ჩვენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უმაღლეს სასწავლებლებს ვთავაზობთ და შემდეგ უკვე აბიტურიენტებს, მათ აქვთ უფლება, რა თქმა უნდა, ეს ნებაყოფლობითია, როგორც ნებისმიერი სხვა არჩევით გამოცდის შემთხვევაში, აირჩიონ მეოთხე სავალდებულო გამოცდათ ხელოვნება. მეორე სიახლე ეხება უცხოენის გამოცდას, რომელსაც ემატება მოსმენის ნაწილი, უფრო კონკრეტულად კი აბიტურიენტებს ექნებათ დაახლოებით 10 წუთი, რომლის დროსაც მათ უნდა მოისმინონ უცხოენაზე ტექსტი და ამის შემდეგ უკვე უნდა შეასრულონ დავალება. ძალიან ფრთხილად შემოგვაქვს ეს ნაწილი, თუ რაღაც 8 საკითხი იქნება, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 100 ფულიანია მთელი ტესტი უცხოურ ენებში, 8 ფულა ექნება მხოლოდ და მხოლოდ მოსმენას. მოსმენის დავალება დაიწყებს ტესტს, ეს დაახლოებით 10 წუთიანი დავალება იქნება. ეს არის 8 ერთმანეთისგან დამოუკიდებელი პატარა ტექსტიან დიალოგი და თითოეულ მათგანს ახლავს შეკითხვა, რომელსაც აბიტურიენტი კითხულობს მას წინ ტესტის ნაწილად, ეს დავალება აქვს და ის ისმენს და თან ამ დავალებას ასრულებს. ამ სიახლეების დანერგვის მიზნით გამოცდების ეროვნულ ცენტრში მზადება უკვე მიმდინარეობს. ეს ეკო მაღრაძე იყო, მადლობა ეკო.